აბა დღეს არის კლიპის პრეზენტაცია. რა გიოსე მართლა დღეს არის ემილეს კლიპის პრეზენტაცია. ესეთი მოსაწვევებია, ხო ემილე? ხა. მაგრამ სანამ წავალთ და კლიპის პრეზენტაცია გექნება, სად მიდიხარ ახლა ესეთი ლამაზი კაბით? მამიკო, უნდათ მაგავიკეთო ესეთ მითხარ წავალ. აბა ეს რა არის? ჯერ უნდა გავიკეთო. მართალია, ახლა ჩვენ ვიდივართ სალონში, ხო? და რა თავარია და გოიწყდა გვირფორო, ჩვენ ვართ ისევ ქუთაისში. კაი, წავედით ახლა სალონში და მერე კლიპის პრეზენტაციაზე. ემილ, მოვედით უკვე სალონთან, ფილმის სალონია, კაი, ქუთაისში არის ესეთი მაგარი სალონი და შევიდით, აბა მაგრა გავიკეთოთ თმა, ხო? ხოზე ხატკარგა. ვაი. ¿Qué es eso? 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 რამდენი წელი დარჩა აბა თუ იცითავ? ერთი. ერთი, აბა ნახოთ. კი, ერთი წელი. ემილი, გინდა დაგანახო როგორ გაქვს უკან თმა? არა, მოიცე ცალკე მოვიტანოთ. ახლა ეშვა ჩვენ შემოტრიალდეთ. ხო, შეტრიალდი? შეტრიალდეთ. და სარკეს ჩაიქეთ. კაო, სარკე რამენაა? ისე რომ დავინახოთ უკან ახლა. ვერა. იქ სარკეში ეგრე უხედა. აი, აქ როგორ ხედა? Magari, ¿ya? ¿Qué es eso? Emil, ¿qué es eso? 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 Hola, Zalian, ¿me puedes mami? ¿Qué es que ara, es la gaga que te asusta, Spirit Rush Kelly. Es si, ara. Ara, es si, la saquete, pero vergamos. Randeni gusteria, ¿no?
გავიკეთე ბეკლავა. დღეს ნამდვილი პრინცესა ვარ. ტორტი. ბავშვებო, ვის უნდა ტორტი? ესე უნდა ჭამოთ ტორტი, ხო ბავშვებო? ყველაზე სწორად იჭმევ ესე, ხო ტორტი? აი მე რა უქნეს ტორტს. დიდი მადლობა ყველა! მადლობა დასტუმრობისთვის, ეკა სალონი დიდი სიამოვნებით გემით ყოველთვის. სასიამოვნო იყო თქვენი სტუმრობა ჩვენთან. კარგად.